გეკავს განახორციელოს თვითმმართველობის და თანამშრომლობის მორიგი პროექტი, ეს ერთ-ერთი პროექტის სახელწოდება არის თანამშრომლობა აკადემიის დაკავშირებით, თუმცა ჩვენ ვიცით 2015 წელს კანონის გასაჭიროების შესაძლებლობა თვითმმართველობა, როცა მიგებული კანონდა აბსოლუტურად ყველა ბაღი და იმაში დაგეთახმე რომ ყველგან ეს სამეგრელოს მუნიციპალიტეტი იქნება თუ წინა დღეს საკრებულოს ბიუროს წინა დღეს უკვე რომ შეცვალა და გადაიტანა სექტემბრისთვის დღეს არსებული მდგომარეობიდან გამომდინარე შესაძლებელი არის ზოგიერთი ბაღი დაგდგეს საფრთხის წინაშე, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია როგორც ცენტრალურმა ასევე ადგილობრივმა ხელისუფლებამ ყველა ღონე იხმაროს იმისათვის და რესურსებითაც გამოყოფილი რომ თითოეული ბავშვი არ დარჩეს ადრეული და სკოლამდელი განათლების მიღების მიღმა. თქვენ იცით რომ მხოლოდ 5 ბაღში არ არის დევნილი. სხვა ყველგან დევნილია, სადაც დევნილია რეაბილიტაციის პროექტის განხორციელება ჭირს, მაგრამ ვიმედოვნებ რომ ქალაქის ბაღებში, მუნიციპალურ ბაღებში იყოს ის სიტუაცია, რომ შეძლოთ ყველგან ავტორიზაციის მინიჭებით მათი მუშაობის ფუნქციის გაგრძელება.